Albat am pandemiden gamondinare zalien tsu dadzabulat tskhovrobt. Ra vitsi, albat upro tsudiske. Pasebi gadzurebulia qvelaperze, ar vitsi. Ra vitsi, dzneli tsveli iqo shvilo da akhla uaresi modis koni. Da chen tsvirada da ariqo kargi da. Pandemiis gamo rametkmis, namdulat ariqo kargi tseli. Kho sva ra vtkva, ra vitsi. Sva mkhriv მინდა რომ მშვიდობა იყოს შერიგებულიყვნენ ნამდვილად ამხელა აურზაური ამხელა კამათი ამხელა ისა ნამდვილად არ არის მოსაწონი კარგი ნუ პირველ რიგში ქვეყნის მესამე პრეზიდენტზე რო ვისაუბროთ დააკავეს და დღემდე დაკავებულიყავთ და ეს იყო ერთ-ერთი ცუდი მოვლენა კარგზე რო ვისაუბროთ მოხდა ძალიან ბევრი რაღაც ახლების გაკეთება იმაგათად ახალციხისთვის რო შევაფასოთ მოხდა ძეგლების განახლება აი შოთა რუსთაველის და შემდეგ ასევე დაიდგა გიორგი ბრწყინვალის ძეგლი და ვფიქრობ რომ ერთ-ერთი მისწრაფება ქვეყნისთვის ესე განვითარება სხვადასხვა რეგიონის ცენტრების არც ჩვენთვის იყო კარგი და არც ქვეყნისთვის კორონამ გადაგვიყოლია ცუდი იყო ჩემთვის მაგალითად ჩემთვის იმიტომ რომ მე ორი ავანტყოფი ბავშვი მყავს და შემოსავალიც მოხსნილი მაქვს დახმარება მოხსნილი მაქვს სახლი არ მაქვს სხვის სახლში ვარ ამჟამად მაპატიეთ რომ ასე გიგნებ ქალაქისთვის და ქვეყნისთვის წინსვლა აქვთ 21 წელი იყო ძალიან მშვენიერი მშვიდობიანი და ბედნიერი ქვეყნისთვის არ ვიცი რა ფერ გითხრათ უარესი და ჩემთვისთვის საშუალოდ როგორი წელი უნდა იყოს საქართველოში სულ კორონა არის მოისფეს მაგე რა უნდა ვქნათ როგორი წელი იქნება ხალხი იხუცებია ყველაფერი კარგი იყო მაგრამ უარყოფითებიც ახლავს უარყოფითიც ძალიან ბევრი იყო უკეთესი ყოფილიყო კარგი იყო მაგრამ რაც იყო დავჯერდეთ იმას და ღმერთი იმედზე ვიყოთ მომავალი უკეთესი იქნება იმედია თავარია გადავრჩით ამ კორონას მე მგონია უმეტესობა და კიდე იქნება უკეთესი პირობები და უკვე მესამე თავიცელი ახლა მეც და მოუწოდებ ყველას რომ მიიღოს ჩევასავით და უშველონ თავისთავსაც და სხვებსაც. წინაცელს ჩემთვის ცუდია, ამიტომ ჩემი ქმარი მოკვდა. ასე დანარჩენი კარგია. როგორც პანდემიასთან დაკავშირებით, ისევ ცუდი. პირადი მაყოფილი ვარ. ჩემთვის არ იყო კაი წელი ვერ ასვავით თავის. ქვეყნისთვის მაგალითად რა იყო დადებითი რა უარყოფითი ახალი. უარყოფითი იყო ეპიდემიაია. კარგი იყო რომ რა ვიცი რა და ფასები და კიდე ეს ხო უარყოფითი არ ყველაფერი ფასები იზდება და იზდება და სერიტი უნდა მიყიდოთ რამე რომ თავი ვირჩინოთ ძალიან ბედნიერი და კარგი წელი იყო და სხვისთვისა სხვისთვისაც კიდე კარგი და დადებითი იყო უმაღლესი გასულს ხო მაგალითად ნუ ყველანაირად რა ვთქვათ კოვიდმა ბევრი ადამიანები არ და ღალატა და გამოჯანმრთელებული არიან და არა, ისეთი არაფერი არ იყო. ჩვენ მე პირადად ჩემ ოჯახზე ვიძახი, რომ აი მართლა კაი წელი იყო ჩემთვის. ჩემთვის პირადად ძალიან კარგი წელი იყო. ერთი ცუდი, იმიტომ იყო ეს ვირუსი როა. დაანჩენი მართლა ძალიან კარგი წელი იყო. მუშაობას გააჩნია, ვის მუშაობდა, კაი იყო, ვის არ მუშაობდა, გლახა იყო. ძალიან კარგი, რა ვიცი, ჩემთვის კარგი იყო. სიმშვიდე მინდა რა რო იყოს სიმშვიდე. მომწყინდა ამგენი რამდენი საყვედურების და ამდენი ლაპარაკი რა. გადასარევი იყო რა. გინდა აი ასე თქვი, გინდა ისე თქვი. ბოლო-ბოლო ხო გემისურეთ, ვის რო დაკტოვა, კარგად იყო და ვის რო წავიდა ნათელში იყო. თი, დადებით ისა რა ცოცხლები რო ვართ. დადებითი ეს არის. ყველა ვიშრომობს, ყველასთვის დადებითი იქნება და ვინც არ იშრომებს გენაცვალე ყოველთვის სხვაზე იქნება დამოკიდებული და მე მაგას ვიტყოდი. საკმაოდ კარგი წელი იყო. ახალციხეში რაღაცა წარმატებები იყო. არის განვითარებული გზები და ისინი გააკეთეს ყველაფერი ნელ-ნელა და მიდის ნელ-ნელა წინსვლა. ჩემთვის ძალიან ცუდი, მე ოპერაცია გავიკეთე თავის, მაგრამ მაინც მადლობა უფალს გადავთ. ძალიან კაი წელი იყო ჩვენთვის და ცუდი არაფერი ქონია ისეთი და რაც მთავარია ჩამრთელები ვიყავით.